იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. ის დღეს ხო იცით, ის რო არის წუწუნა ის რო ყავთ, ეს მოდის წუწუნა მეზობელი ჩვენთან. ვაიმე როგორ ვერ ვიტან მაგ კაცს. აი სულ ტირის, სულ წუწუნებს. ადამიანს ამდენი ფული ქონდეს და სულ ტიროდეს და წუწუნებდეს, მაგის მეტი არ მინახავს საერთოდ. რა უნდა, რატომ მოდის? რა და გოგო, მე მგონი აქ კორპუსს აშენებენ და ეს ჩვენი მეზობლები ყველა ხომ მოისყიდა და ეხლა ჩვენ დავრჩით რა, ჩვენთან უნდა რომ ეს ჩვენი ბინა უნდა? ხო, ესეც უნდა რომ დღე კორპუსი უნდა ააშენოს. სულ ტყუილა მოდის გეუბნები, შანსი არ არის მე არ დავთანხმდები. კაი, მოიცა ჯერ რას გვთავაზობს, რა იცი ერთ წამი რა უნდა შემომთავაზოს ბიჭო, ტირის 24 ხო მამიკო. ხო შვილო, მაგ ამბავზე ვარ მისული მამა ეხა გამარჯობა. მეზობლებთან აგერ მამა. ხო მამა 48 სართულიანს ვაშენებ აბა დამეხარჯა მამა ფული ცოტა რაღაც პატარა რაღაცები და მეტიანს ვერ ვაშენებ ფიზიკურად მამა. გესმის რა ხო იმ კორპუსს ზედას მამა მერიის არქიტექტურულმა სამსახურმა არ მომცა უფლება და ვიყიდე მამა. არა, ნებართვა არა მამა, მერიის არქიტექტურული სამსახური ვიყიდე მამა მთლიანად, აბა მთლიანი მერიის ყიდვის საშუალება ფიზიკურად რო არ მაქვს, მამიკო ხო არ იცი შვილო. გიმეცალე მამა, კაი მამიკო, მიდი. გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. გეხვეწები, ეს არ მინდა რომ დაგისვაროთ ის რა ქვია, თან ფეხსაცმელი რო გამისვეს მეორეს ვეღარ ვიყიდი, ბიჭო და ასე მივიდი 100 დოლარი არ იყოს. დაბრძანდეთ. აბა, როგორა ხართ, რას ვევით? ვაიმე ასე გეყოლათ მტერი და დამაწყევარი რო ვარ მე ვარ ახლა ბიჭო. ჩემ ბავშვს ველაპარაკებოდი ახლა. მერე? ვაიმე რა წვალობს უცხოეთში მყავს ჩემი ბავშვი დედა მაგას მოუხდეს. წვალ რატო წვალობს? სად მუშაობს? რაღაცა ლითიუმის საბადო უყიდია ბიჭო და წელებზე ფეხს იდგავს რა ქნას მითხარი ბავშვმა. რა ქნას მითხარი? ლითიუმის საბადო წელებზე ფეხის დადგმაა? ვაიმე დედა მოპოვება, გამოწრთობა, გადადნობა რა მასე პირდაპირ კი არავინ აძლევს ჩემ ბავშვს ფულს ბიჭო ასე ტილიანი ტრილიონებისთვის წვალობს ბავშვი ბიჭო, აბა კვინტილიონების საშუალება სად აქვს ბიჭო დედას მიცავარ. კაი, დაწყდა. კაი, დავშვით, დავშვით. აღარ შენ გული აღარ ყველაფერი კარგად იქნება. კაი, აბა ეხლა გისმენთ რატომ მოხვედით ჩვენთან? ხო, რაც შეეხება, რამდენი კვადრატი არის ახლა თქვენი ბინა, ეგ მაინტერესებს. ჩვენი? რამდენი? კაი, მაცადე მე ვილაპარაკებ. ჩვენი ბინა არის 35 კვადრატული მეტრი. 40 კვადრატს გაძლევთ თუ ავაშენე 48 სართულიანი პატარა რაღაცა თუ ავაშენე კომპლექსი გაძლევთ 40 კვადრატს. 40 კვადრატს გვაძლევთ. მაგრამ ჩემი კეთილი გული, ბოდიში, ჩემი კეთილი გული რო ვიცი, სამ კვადრატს დაგიმატებ ბიჭო, ფიზიკურად არ მაქვს მეტი. რა ქნას მეტი? რა ქნას დაეგდე ახლა? 43 კვადრატი, ხო, პატარა ხო არ გონია. რა სისულელეა ბიჭო, რა 43 კვადრატი, 48 სართულიან კორპუსს ვაშენებო და 43 კვადრატს გაძლევს შენ. მანამდე სად ვიცხოვროთ? ვაიმე, შვილებს გეფიცები, მაგრამ შვილები სად ყავს? არ ყავს, ერთი მყავს იმის თავს მიცავარ. ჩემ ბინაში შეგიშვებდით როებით, მაგრამ 567-ვე ოთახი დაკავებულია რაღაცა ხანახურა მიყრია. რა ქნას? რა ჩუმდი ბიჭო? რაღაცეები ყრია ბიჭო, ასე აღარ ვიცი, აღარ მივარ გახვიდე. არა, გამორიცხულია რა, მე ჩემს ამ საყვარელ კუწკუწა პატარა ლამაზ ბინას ვერ დავთმობ. ოხ, როგორ გული მწრება, თან გადაყოლილი ვარ მთელ სამეზობლოზე თქვენზე, ესე იგი, ჩემი სიკეთეები 12 ფურცლიან რვეულში მაქვს ჩაწერილი ყველაფერი აბსოლუტურად. კაი, რას ლაპარაკობ? გეყოთ მერე 12 ფურცლიანი. არ მეყო, მაგრამ 100 ფურცლიანის ყიდვის საშუალება მაქვს, შემომხედი ადამიანო, რო ამოატრიალო ხურდა არ ამომივარდება ჯიბიდან, ბიჭო, 12 ფურცლიანში წვრილად წერ ასე ჩემ სიკეთეებს. რა ნაგლი კაცია. არა, ბოდიში, მაგრამ ვერ დავთმობთ ამ სახლს. შენ ხმა არ ამოიღო გეუბნები. ე ბიჭო, რაღაცაზე ვერ გავალ ამ სახლიდან. რაღაცაზე მე ველაპარაკოთ, არც მე მაქვს ფული და ის ჩემი ბავშვიც. რა იყო, ხო კარგადაა, რა ჭირს შენ ბავშვს არაფერი უცხოეთშია და. ხო და ხო მშვიდობაა, მერე რა იყო? ჭირს? არა, ეხან მაგის უფროსმა დამირეკა პატარა სამსახურია კიდე ცალკე ჩემოს ნახევარ მილიონს დავპირდითო და 200 000-ზე მეტს ვერ ვაძლევთო და ბავშვმა კი არ იცი ჯერ. რანაირად უთხრა. რა არის ცოდვა, შენ ხმა არ ამოიღო ეხლა. მობრძანდით. გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობა ბატონო მანუჩარ. რა ვქნათ ჩვენ? დავიწყოთ ნგრევა. დაიწყე ნგრევა, მიდი მიუღევით. ანუ ჩავთოთ ბულდოზერები. არა ბიჭო, რა ბულდოზერი ისალი არ გაწვავს ქვეყნისას. პიკით მიუღევით ნელ-ნელა როცა იქნება, ხო იქნება. კაი, გავაფრთხილებ მე ბიჭებო, დავცხე. რა ნგრევას იწყებთ? მე არ ვარ მეთქი თანახმა გეუბნებით, კაცო. შანსი არ არის, არ დავთბობ ამ სახლს. ოღონდ თქვენ ის ბინა დათმეთ ახლა და ჩემ დაბლა გაძლევთ ერთ სახლს. მეტი რა გავაკეთო? ანუ ჩემ ქვემოთ გექნებათ სახლი. რამე პრივილეგიაა და განსაკუთრებულია თქვენს ქვემოთ განსაკუთრებული კი არ არის, მაგრამ რომ რაღაცა წყალი ჩამოგიშვა იქ მეცოდინება რომ ცუდი რემონტი გაქვს გაკეთებული და ბევრი არ დამიჯდება თუ არა პრივილეგიები რა გექნება. ბიჭო, რაღაცა უთხარი ეხლა ამას, შენ რა აქ როზი ხარ და თავს იქნებ ყველაფერზე. რა თქვა ეხლა ისეთი კაცო რა რა თქვა? ბოდიში შექმას გავესაუბრები ერთი. მოდი ბიჭო შენ. დიახ. მეცადი ერთ წავედი. არ დაიკერო. ყველაფერი კარგად იქნება. რა ლამაზი თვალები აქვს დედამი. ერთი შენ გაქვს ლამაზი თვალები და მეორე მეზობელი მყავს სოსო. იმას აქვს ლამაზი თვალები კი. შენი ლამაზი თვალები სჭირება იქნება შენი ცოლი მოთაფლო რამენაირად რომ არ დავრჩი ამ 88 სართულიანი კორპუსის და მილიონების ანაბარა რა იქნება ბიჭო ნუ დამტოვებ არ შვება ხო არ შვება და რა ვქნა? რას არ შვება ბიჭო ჩემბურეკი რო გიყიდე იმ დღეს და რო ტლაკავდი იქა და სხვანაირად ჭიკჭიკობდი. ან ის ტკივა რო გიყიდე 2 ლიტრანახევრიანი. კაი კაცო მე თევზსაც ამოვაყოლებო თევზი სად იყო? ბიჭო 200 კვადრატი ვიყიდე საბურთალოზე ბიჭო პატარა კომერციული ფართი კაპიკი არ დამრჩენია ბიჭო კაპიკი არ დამრჩენია თუ არა მე მაგ დამენანებოდა შენ. არა ხო. გიორგი, მოდი აქ ეხა და ნერვებს ნუ მიშლი. გაგიდა რომ მაცადე კაცთან საუბარი კაცო რაღაცაზე ვერ შევთანხმდები. გაჩუნდი ერთი წუთით დაჯექი და მაცადე. კარგი, ვთქვათ, მივაღწიეთ რაღაც შეთანხმებას. ხო. ბინა გვინდა მაღალ სართულზე. იქნება მაღალ სართულზე. იქნება მაღალ სართულზე. და კარგი ხედით. ოჰო. კარგი ხედით ახლა მშვენიერი კორპუსი ეწი, კაი გალესილია, გაფერადებული, რა ვიცი ახლა. არა, კორპუსი არა, ხედი ვიგულისხმე. უიმე ხედის საშუალება რომ მქონდეს ადამიანო აქ შემევიდოდი ახლა. სად არის ხედის საშუალება ფიზიკურად არ არის. ვერ სულ არა, რაღაცა უნდა მოვიფიქრო ეხლა მე რაღაც. გაგინდა გოგო ისა. მე თქვენ აი ესე პირდაპირ გეტყვით. მე თქვენ თავს არ მოგატყუებინებთ. ამიტომ მე მაქვს ჩემი პირობები და ჩემი შემოთავაზება. კი, აქ მოусმენ. თუ დაგვთანხმდებით, კი ბატონო. მითხარი აბა ბიდი. ესე იგი, ორი ბინა გვინდა მაღალ სართულზე 200-200 კვადრატი. ორი ბინა 200-200 კვადრატი. ორი ბინა 200-200 კვადრატი. ხო. კი ბატონო. ასევე გვინდა 150,000 დოლარი თანხად. კი. და გვინდა კომერციული ფართი 200 კვადრატული. აჰა, და ია და მესროლე ბარემ რაღა აზრი აქვს ჩემ სიცოცხლეს მითხარი და როგორც ერთი ტყვიით იქნება შემოიფარგლო ტყვიაში ხუთ ლარს ვაძლევ, ნუ დახარჯავ გიხვეწები ამაში რა. ძალიან გიხვეწები. რა ამაზე ეხა რა კომენტარი უნდა გავაკეთო? ეს რისი გადამხდელია? გეუბნები, რა გავაკეთო ადამიანო მე? მეტი რა გავაკეთო? ჩუ ეს დედა ჩართეს ბულდოზერები ბიჭო. რა ეს ბატონო მანუჩარ! რა? მოკლედ ავაგუგუნეთ. ხუთი ბულდოზერი ამუშავდა, ჯისიბი მაქედან შეუტია, ნახევარ საათში მოვაღომარებ. და ე ბიჭო, რატო ჩართე სალიანკას? სალიანკას რატო ხარჯავ ხომ იცი? გავუშლი, აბა ერთი წუთი ბატონო მანუჩარ. ანგრევენ უკვე, რა ინგრევა, ერთი გაფიქრებული მაქვს, აღარ ვანგრევ, აღარ ვანგრევ. რა კაცო მუშაობს? არა ბიჭო, სალიანკას რატო ხარჯავ ბიჭო, სად მაქვს ბიჭო, მაგის საშუალება. მოიცა, აბა, არ მინდა დამანება. 50000 დოლარი მოვედი. 50000 დოლარი რომ მქონდეს. 43 კვადრატიო, 43 ბიჭო, გაჩუნდი. კომერციული ფართი. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.